Goodwill-ი ქართული საცალობაზრის უმსხვილესი ბრენდია. Კომპანიის უდიდესი ობიექტია ჰიპერმარკეტი, რომელიც საქართველოს დედაქალაქ თბილისში 2004 წლიდან ფუნქციონირებს. ამავე 2004 წელს Goodwill-ს მიენიჭა უფლება გამოიყენოს ქართული ხარისხის ნიშანი. ჰიპერმარკეტში 700-მდე ადამიანია დასაქმებული. Goodwill-ის ფართობია 24000 კვადრატული მეტრი. მათ შორის 11000 კვადრატული მეტრი საწყობებს უჭირავს, ხოლო დანარჩენ 13000 კვადრატულ მეტრზე სავაჭრო დარბაზია გადაჭიმული. ჰიპერმარკეტი Goodwill-ი ლიდერია ასორტიმენტის სიუხვით. იგი ერთადერთი ადგილია თბილისში, სადაც 50000-ზე მეტი სახეობის პროდუქტია წარმოდგენილი. კომპანიაში არის რამდენიმე ქვებრენდი: Goodwill Gelateria, კაფე სანაპინე; Goodwill Catering-ი, კორპორატიული და კერძო ღონისძიებების კვებითი მომსახურებით უზრუნველყოფა ქალაქში და მის ფარგლებს გარეთ; და Goodwill Celebration-ი. Goodwill Catering-ს უკვე 100-ზე მეტი კორპორატიული კლიენტი ხავს. ჰიპერმარკეტში განთავსებულ საწარმოებში მზადდება 250 დასახელების კულინარიული პროდუქტი. ამდენივე საკონდიტრო ნაწარმი. 70-მდე სახეობის ხორცპროდუქტები, ძეხვეული, სოსისი, დელიკატესები და 30 დასახელების პურფუნთუშეული. თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი ვეტერინარულ სანიტარული და მიკრობიოლოგიური ექსპერტიზის ლაბორატორიები აკონტროლებს პროდუქტს როგორც შემოტანისას, ასევე წარმოების პროცესში და მზა ნაწარმის მიღების შემდეგაც. კომპანიას 700-მდე ადგილობრივი და უცხოური მომზოდებელი ხავს. Goodwill-ი არის გერმანული, ჰოლანდიური, იტალიური, ფრანგული, ბულგარული და უკრაინული საკვები და არასაკვები პროდუქტების ერთ-ერთი მსხვილი იმპორტიორი საქართველოში. 2009 წლის სექტემბრიდან თბილისში, სავაჭრო ცენტრ Pixel-ში ფუნქციონირებს Goodwill-ი ვაკე. მისი საერთო ფართი 2500 კვადრატული მეტრია. აქ 170 ადამიანია დასაქმებული. Goodwill-ი ვაკე სადღეღამისოდ მუშაობს. აქ 20000-მდე დასახელების პროდუქტია წარმოდგენილი. კომპანია Goodwill-ს ერთგული მომხმარებლისთვის შემოღებული აქვს კომპლექსური ტიპის ბონუს ბარათი, დაგროვებას პლუს ფასდაგლება. 2008 წელს Goodwill-ს გადაეცა ნაციონალური ჯილდო წლის საუკეთესო კომპანია ბიზნესმენი. ნომინაციაში პოპულარობა მომხმარებლებში, ეფექტური მენეჯმენტი, საქმიანი რეპუტაცია. Goodwill-ის ქსელში ხორციელდება პროექტი Top 1000. ამ პროექტის მიხედვით 1000 დასახელების პირველადი მომხმარების ყველაზე მოთხოვნად პროდუქტზე უფრო დაბალი ფასის მიღება მომხმარებელს სხვაგან არსად შეუძლია. ორიათას 10 წლის აგვისტოში Goodwill-ის სუპერმარკეტი ქალაქ ბათუმშიც გაიხსნა. Goodwill-ი ბათუმის ფართი 500 კვადრატული მეტრია. აქ 100-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. Goodwill-ი ბათუმი სადღეღამისოდ მუშაობს და მომხმარებელს 12000-მდე დასახელების პროდუქტს დავაზობს. კომპანიის მიერ ბათუმში გახორციელებული ინვესტიცია მოხმარდა ინფრასტრუქტურას, პროდუქტების შენახვის გაუმჯობესებული მეთოდების დანერგვას, ასევე საკონდიტრო, მზასაკვებისა და პურფუნთუშეულის საწარმოების უახლესი ტექნოლოგიური დანადგარებით აღჭურვას. 2009 წელს კომპანია Goodwill-ს მიენიჭა სერტიფიკატი ხარისხის ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო სტანდარტის ISO 9001:2008 მოთხოვნების შესაბამისად. ამავე წელს Goodwill-ს მიენიჭა HACCP-ს სერტიფიკატიც. ეს იყო ქართული კომპანიისთვის ხარისხის კონტროლის საერთაშორისო სერტიფიკატის მინიჭების პირველი შემთხვევა. Goodwill-ის მენეჯერთა მთავარი ამოცანაა ინოვაციების, ახალი პროდუქტების, მომხმარებელზე ორიენტირებული პროექტების და ახალი ბიზნეს იდეების შემუშავება. Goodwill-ის დამფუძნებელია გიორგი შევარდნაძე. გიორგი შევარდნაძის მიერ დაფუძნებულია კიდევ ორი კომპანია: Lindec Georgia და G-Marti. კომპანია Lindec Georgia 2008 წელს დაარსდა. იგი შვედური კომპანიის AB Lindec-ის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში. კომპანიის საქმიანობის მთავარი მიმართულებაა სამრეწველო და ბეჭდური ბეტონისა და ქვაფენილის დაგება.
დიდი ფართების სამრეწველო, ანუ ბრონირებული ბეტონით დაფარვის ასეთ უახლეს ტექნოლოგიას საქართველოში აქამდე არც ერთი კომპანია არ ფლობდა. ლინდებ ჯორჯიამ დღემდე 18 საწარმოსა და სხვა დანიშნულების ობიექტის დაკვეთა შეასრულა და 50,000 კვადრატულ მეტრზე მეტი ბეტონის საფარი დააგო. ეს საფარი მაღალი ხარისხითა და გამძლეობით გამოირჩევა. გათვალისწინებულია მძიმე ტრანსპორტისთვის, ამასთან მისი ექსპლუატაციის ვადა 25 წელია. ბეტონის ზედაპირის მოსაპრიალებელი დანადგარებისა და სხვა ტექნიკის მომწოდებელია ამერიკული კომპანია Allen Engineering-ი. ამჟამად კომპანია Lindec Georgia ქალაქ ბათუმის ძველუბნებში ქვაფენილის დაგებითაა დაკავებული. ძველ ბათუმში სულ 70,000 კვადრატული მეტრის ფართობის ქვაფენილი დაიგება. მისი ექსპლუატაციის ვადა 50 წელია. ახლახან დასრულდა ბათუმში არტაანის ტბასთან ახალი მოედნის ქვაფენილით დაფარვა. ახალგაშენებული ხეივნის საფეხმავლო ზოლი, რომლის საერთო ფართობი 16,800 კვადრატული მეტრია, Lindec Georgia-ს მიერ ბეჭდური ბეტონის საფარით დაიფარა. ბილიკი ნაირფერადაა შეფერილი. აქ უახლესი შვედური ტექნოლოგია გამოიყენეს. Lindec Georgia-ს მიერ დაიგო ველოსიპედისტების ბილიკი ბათუმის ახალ ბულვარში, რომელიც უკვე უამრავ ველო მოყვარულს იზიდავს. მარკეტების ბრენდი G-Marti ქართულ საცალო ბაზარზე 2010 წლის მაისში შემოვიდა. მან ახალი ნიშა დაიკავა და საქართველოში ნამდვილი სუპერმარკეტების ცნება შემოიტანა. G-Marti პირველია, ვინც ამ თანამედროვე სტანდარტით იმუშავებს და მომხმარებელს მაქსიმალურად გაუადვილებს მისთვის საჭირო პროდუქტების შეძენის პროცესს. G-Marti აწარმოებს საკუთარ იმპორტს გერმანიიდან, ჰოლანდიიდან და დანიიდან. აქვს კორპორატიული კლიენტების მომსახურების სერვისი და აკმაყოფილებს ყველა იმ პარამეტრს, რომელიც ნამდვილ სუპერმარკეტს ახასიათებს. G-Marti აქვს საკუთარი წარმოება, სადაც მზადდება პურფუნთუშეული, ზასაკვები და საკონდიტრო ნაწარმები. G-Marti-ის მსხვილი ფორმატის სუპერმარკეტები განთავსებულია სავაჭრო ცენტრებში, თბილისის ცენტრალსა და ქარვასლაში. წლის ბოლომდე ქსელს ორი სუპერმარკეტი დაემატება. მომავალში იგი კიდევ უფრო გაფართოვდება და დედაქალაქის სხვა უბნებსაც მოიცავს. ეს G-Marti-ის თითოეულ ობიექტზე 2700 კვადრატული მეტრის ფართის სუპერმარკეტები 30,000 დასახელების პროდუქტს თავაზობს მომხმარებელს. G-Marti-ის უპირატესობაა სუპერმარკეტების კომფორტული გარემო, სისუფთავე და მომხმარებლისთვის ისეთი ფასეულობების შექმნა, როგორიცაა პროდუქტის უმაღლესი, კონტროლირებული ხარისხი, ევროპული ექსკლუზიური პროდუქტი, მუდმივი ინოვაცია, მომსახურების მაღალი დონე და რაც მთავარია, ეკონომ ფასები. ორივე ობიექტში წარმოების ხაზი დამოუკიდებლად ფუნქციონირებს, რაც ქსელში ახალი ნაწარმის მუდმივად მიწოდების გარანტიაა. G-Marti-ს აქვს საკუთარი ლაბორატორიაც, სადაც პროდუქტის შემოწმება მუდმივად მიმდინარეობს. ესეც ქსელის მუშაობის განუყოფელი ნაწილია. მნიშვნელოვანია G-Marti-ის გუნდიც.
ბრენდის სუპერმარკეტების ბაზარზე მოღვაწე გამოცდილი და ძლიერი ჯგუფით არის დაკომპლექტებული. ამ ჯგუფმა უკვე შეძლო 400 ადამიანის დასაქმება. წლის ბოლომდე ამ ციფრის გაორმაგება იგეგმება. წლის ნოემბერში, თბილისში, სავაჭრო ცენტრ ქარვასლაში გაიხსნა სტრაფიკვების ახალი ინოვაციური ობიექტი, სახელწოდებით პანორამა ბუფეტი. იგი ქართული კაპიტალით შექმნილი ქსელის, ჯიმარტის ქვებრენდია. ქართული სტრაფიკვების ბაზარზე პანორამა ბუფეტი პირველია, სადაც მომხმარებელს საშუალება აქვს პირადად მიიღოს მონაწილეობა კერძის მომზადებაში. ობიექტი ასორტიმენტის მრავალფეროვნებითაც გამოირჩევა. აქ 300-მდე დასახელების მზას აკვებსა და საკონდიტრო ნაწარმს გთავაზობენ. მომხმარებელს შეუძლია ასევე take-away სერვისითაც ისარგებლოს. პანორამა ბუფეტის გასახსნელად 9.5 მილიონი ევროს ოდენობის ინვესტიცია გახორციელდა. დასაქმდა 70 ადამიანი. კვების წარმოების ხაზი მოწეულმა უცხოელმა სპეციალისტმა ააწყო. პანორამა ბუფეტს 600 კვადრატული მეტრი ფართობი უჭირავს. აქ წარმოდგენილია ბუფეტი, ბარი და პიცერია, სადაც მომხმარებლები მსოფლიო სამზარეულოს ყველაზე გემრიელ კერძებს აღმოაჩენენ. ობიექტი მალე კორპორატიული მომსახურების სერვისსაც დანერგავს. აღსანიშნავია პანორამა ბუფეტის საფასო პოლიტიკაც. ჯიმარტის სტრატეგიიდან გამომდინარე, იგი სტრაფიკვების ქართულ ბაზარზე ყველაზე მისაღებ ფასებს გვთავაზობს. პანორამა ბუფეტში მომხმარებელი არამარტო უსაფრთხო და ხარისხიანი საკვებით, არამედ გადახდილი საფასურითაც ყოველთვის გმოყოფილია. პანორამა ბუფეტი სავაჭრო ცენტრის ბოლო სართულზეა. მართალია ეს შენობა მაღლივი არაა, მაგრამ თბილისის რელიეფის წყალობით აქედან ქალაქის მთელი ცენტრალური ნაწილის პანორამა იშლება. ასე რომ ობიექტი სრულად ამართლებს თავის სახელწოდებას და მუშაობის ახალი, განსხვავებული ფორმატისა და უნაკლო ინტერიერის გარდა ლამაზი ხედითაც იწონებს თავს.